ეს სტალინის სახელობის სკვერია თბილისში, რომელიც მტკვრის მარჯვენა ნაპირზეა განლაგებული. წინათ აქ ქვის ადგილზე ბელადეს უზარმაზარი ძეგლი იყო აღმართული. ქვა ქვად დარჩა. ისე გავიდა წლები, რომ აქ დაღუპულ ქართველებს მემორიალი დღემდე არ დაუდგეს. თბილისელი გივი ვეფხაძე, საქართველოს ტელევიზიის ტელეფილმების ყოფილი რეჟისორი, იმ ტრაგიკული მოვლენების თვითმხილველი და მონაწილე გახლდათ, რომლებიც აქ 52 წლის წინათ განვითარდნენ. ყოველ წელს სტალინის გარდაცვალების თარიღთან დაკავშირებით ხდებოდა აი ამ ძეგლთან მისვლა, რომელიც მდებარეობდა პატარა სკვერში. მიდიოდნენ, მიქონდათ ყვავილები, პატივცემდნენ მის ხსოვნას. ეს იყო 94-ში, ეს იყო 95-ში. მაგრამ არავითარ ექსესები არ ყოფილა. მაგრამ 96-ში ხრუშჩოვი გამოვიდა მეოცე ღირებულებაზე და დაგმო სტალინის კულტი. აი აქ ერი შეძრა ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, რწმენა, რომელიც ამ ხნის მანძილზე მართლა ასას ჩაგიდებენ ტვინში, იმით ცხოვრობ, უცბად შენ გეუბნებიან, რომ ეს არის არარაობა. მეორე, ეს სტალინის გარდაცვალების მერე რადიო პრესაში, თუ მანამდე იყო საქართველოს დიდება, რესპუბლიკა, იყო უკვე უარყოფითი რაღაცების გადმოცემა. ქართველმა ერმა იგრძნო, რომ ხრუშჩოვი დაუპირისპირდა ქართველ ერს და დაიწყო, ასე ვთქვათ, კუთხეში მიყენება. 56-ის ორ რიცხვში უკვე ხალხმა იწყო სტალინის ძეგლთან მისვლა. ყვავილებით, გვირგვინებით, ორში, სამში, ოთხში ათენებდნენ ამ ძეგლთან, ანთებდნენ სანთლებს, მღეროდნენ რაღაც ლექსებს, ცეკვავდნენ კიდეც. ქუჩებში დადიოდა ხალხი მანქანებით, დროშებით, ამ სტალინის სურათებით, ძაღდნენ ლენინ, სტალინ, ენინ, სტალინ და ასე შემდეგ. და რა გააკეთა, იცი კიდე თბილისელებმა, მე მაშინ მე-11 კლასში ვიყავი, ვამთავრებდი სკოლას და იყო ძალიან კოლორიტული რამხრევ. მთელი თბილისი რო იცნობდა კიკას. ეს იყო დაუნი, ავანტყოფი და ესეთი ჩაპუტკუნებული სახით მოდონდლო და ამას ჩაანაცვლეს ლაბადა პლაჟში. დაახურეს ფეტრის ქუდი თავზე და ორი ფრაზა დაამახსოვრეს ბინეს. უნდა იარო ქუჩაში და დაიყურო: „ია ხრუშჩოვ, ია ხრუშჩოვ“. აი ეს უკვე იყო პროტესტი აი ხრუშჩოვის წინააღმდეგ. წესრიგი იყო დაცული, აი აქ სურათზე ჩანს კიდეც ისინი, რომ დგანან საპატიო ყარაულები, მაგრამ ასეთი რომ ლიდერი ვინმე ყოფილიყო გამკვეთილი, აქ არისო. მიტინგი თანდათანობით უკვე უმართავი ხდებოდა. უკვე ხელმძღვანელობა აქაურმა შეატყო, რომ ვერაფერს ვერ უხერხებდნენ ამ ხალხს, რომ დაშლილიყო. აქ უკვე ითამაშა კაგებემ და ვიღაცა ეტყობა, ეს პროვოკაციული იყო, გამოვიდა და ამბობს: „დღეს 9-ში არის მოლოტოვის დაბადების დღე. გაუგზავნოთ ვისალოცი დეპეშა.“ როდესაც კავშირგაბმულობისკენ წავიდა უკვე რაღაც ჯგუფი, რადგან აქ ითქვა, რომ კავშირგაბმულობაში შევიდეთ და ვამცნოთ ქვეყანას, ვამცნოთ ამერიკას, რომ ჩვენ ვართ დამონებული რესპუბლიკა, ჩვენ ვართ კოლონია და ჩვენ დაგვიპყრეს და ჩვენ არ გვინდა საბჭოთა კავშირში ყოფნა, ვამცნოთ სოფლიოს, რომ ჩვენ გამოვიდეთ, გაგვათავისუფლოს ამ მონსტრისგან.“ ამიგე? აი აქედან, ესე იგი, მიეცა საშუალება რა? სროლის. როცა კავშირგაბმულობისკენ მიდიხარ, ეს უკვე სახელმწიფო ის არის, ხომ? აღება. ეს უკვე ნიშნავს გამოსვლას ქვეყნის გადატრიალების. და მართლაც, როდესაც წავიდა დელეგაცია მისალოსი დეპეშების გასაგზავნად, იქ დაუშინეს ტყვიები. ეს 27 კაცი, 27 ბავშვი, სხვათა შორის ყველაზე პატარა იყო 14 წლის. და ეს ამ 27-დან 14 წლისა 15, 16, 19, 20, 21 წლისამდე. აი ეს ახალგაზრდობა დაიხოცა. დაღუპულები, როდესაც საავადმყოფოებში მიყავდათ უკვე და მეორეს როცა მშობლები ეძებდნენ ტელეგრამებს, რომ არ მოვიდნენ, რომ მივიდნენ, არატანდნენ ამით.
იმიტომ რომ ეს გამოიწვევდა რაღაც დემონსტრაციებს და ასე შემდეგ. დილის 4 საათზე კაგების წარმომადგენლები მივიდნენ და უთხრეს ორ კაცზე მეტი ჭირის უფლებიდან არავინ არ მოვიდეს. ამიტომ ესენი სიყვარული ჩუმად გაასვენეს. თვითონ ოჯახს გადაახდევინეს 301 მანეთი. ეს ტყვის ფული და აი მიწის რომ ამოეთხარათ და აი ის გადასახადები რაც დაკრძალვასთან არის დაკავშირებული. კაგებეში ის ხალხია გატარებული, ვინც საავადმყოფოში გარდაიცვალა, მაგრამ ბევრი დაჭრილი ახლობლებს მიყავდათ სახლში, რომ არ ჩავარდნო და ამათ ხელში. ერთ-ერთი დაჭრილი მჭედლიძე სპორტსმენი კაცი იყო. იქამდე აწამეს, რომ სულიერად დაავადდა. რომ გამოუშვეს, წავიდა სოფელში და სანადირო თოფით მოიკლა თავი. აი ამ ხიდზე გადარბოდა შუშისკა და იმ ხრიდან მოდიოდა, მე კარგად მახსოვს, მოდიოდა ჯავშან ტრანსპორტიორები, რომელთაც მოყვებოდა უკვე ასეთი ტენტით გადახურული მანქანები, სადაც ისხენ ავტომატიანი სალდათები, ეს მერვე პოლკის ეს მხეცები და მას მოყვებოდა სახანძრო მანქანა. აი სულ ბოლოს მოდიოდა, მოყვებოდა ამ ყველაფერს, ასევე სამხედროების სასწრაფო დახმარების მანქანა. და ხალხი შიშით რომ გარბოდა აქედან, რომ დაინახა, რომ აქედან მოდიოდა ეს სამხედრო ტექნიკა, აი ჩემს თვალწინ, აი ამ ადგილზე მე მახსოვს, შეშინ დაერეს. მე ზუსტად აი ამ ადგილზე ჩამიხვდი. და ჩემს წინ ის მიბოდა, ეტყობა შიშისგან, გადახტა მტკვარში. ამით უშველა თავს. იმიტომ იქ ვინც დახოცეს, ზუსტად აი ამ ყარში ჯარისკაცებმა გადახარეს. სამართალ დამცავი ორგანოები დამღობლებიც იყვნენ აქ წესრიგის თვალყურსადებლად. ისინი ამბობენ, რომ აი ჩვენი თვალით ნახეთ, როგორ ყრიდნენ ამ დახოცილებს ჯარისკაცები მტკვარში, რომ არ დაფიქსირებულიყო რაოდენობის ფაქტი. აი იმიტომ არის, რომ დღეს მაგალითად რაოდენობაზე ვერ ითქვი რამდენია. შევარდნაზე აცხადებს პარტიის ბოლო 22 ხედობაზე მოსკოვში პირველად სხვათაშორის გაისმა ეს დიდი ტრიბუნი და რომ 150 ხასამდეა დაღუპული. სხვა რაიმე მასალა არის ფოტოების გარდა? კინო ქრონიკიდან მოიტანეს სპეციალური კინო ამწე კრანი. და აქ იმ დღეს 9 მარტს ხალხის მოთხოვნით, ესე იგი დაჟინებული მოთხოვნით გადააღებინეს ეს მოვლენა, რომ ისტორიაში შემორჩესო და აი ეს ამწე კრანი ადასტურებს იმას, რომ იყო გადაღებები და ეს მასალა არსად აღარ ჩანს ის გამქრალი. ამოძირკვა ხრუშჩოვმა სტალინის სახით იმ ისტორიიდან, რომელი ისტორიას ფაქტიურად სტალინმა შექმნა. ეხლა მან შექმნა მართლა სახელმწიფო, ნუ ვილაპარაკებთ, ქონდა თუ არა ასეთ სახელმწიფოს არსებობის უფლება, მაგრამ მან რომ შექმნა ერთი ძლიერი და მართლაც ესეთი დიდი ქვეყანა ეკონომიურად ერთად, ეს მართლაც რომ შექმნა. მე ხშირად ვიზახე, რომ სტალინი წააგავს დუროვს, რომელმაც მელა და ქათამი ერთ გალიაში, გელი და ცხვარი, და მან იცოდა როგორ უნდა ეცხოვრათ მათ მშვიდობიანად. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე ყოველთვის მიზნად ჰქონდა გადაქცეული ის, რომ შემეგროვებია მასალა, რომელიც ამა თუ იმ კუთხით წარმოაჩენდა სტალინს და ამა თუ იმ კუთხით მიმახლოვდა მის ფენომენთან. ეს გადაიქცა ოჯახის ძირითად მიმართულებად და მიზნად და სწორედ ამის გამოხატულება არის სადმა ისიც, რომ ჩვენმა მეუღლემ ერთი თავისი ყველაზე უფრო საყვარელი ბეჭედიც კი მოიხსნა ხელიდან იმისათვის, რომ სტალინთან მინიშნებული ნივთი გვეყიდა და შემოგვეტანა სახლში. თბილისელი გრიგოლ ონიანის კარმიდამო, რომელიც საერთაშორისო საზოგადოება სტალინის თავმჯდომარეა, შორიდანაც ცნობადია. მასთან ხო ბელადის გრანდიოზული ძეგლია აღმართული. ეს უნიკალური მარმარილოს ქმნილება ცნობილმა საბჭოთა მოქანდაკემ ნიკოლოს ტომსკიმ სტალინის ვაჟიშვილის ვასილის დაკვეთით შექმნა.
წარსულში ძეგლი მოსკოვში ჟუკოვსკის სახელობის საჰაერო ფლოტის აკადემიის შესასვლელს ამშვენებდა. Იგი დანგრევას სასწაულად გადაურჩა, ხოლო თბილისში მისი დღევანდელი მფლობელის წყალობით აღმოჩნდა. დიდი ბელადის შედარებით მცირე ბიუსტები და ძეგლები სახლის წინა მოედანზეა განლაგებული. დანარჩენი საგნები შიგნით ბინაში ინახება. Сахлис ერთიოთახი ხომ თლიანად მათვის არის განკუთვნილი. Მაგალითად საინტერესოა მეორე სამამულო ომის უნიკალური საბრძოლო რუკები. Კედლებზე ცნობილი მხატვრების მიერ შესრულებული სტალინის პორტრეტებია. განსაკუთრებულ ყურადღებას უჩა ჯაფარიძის და სერგო ქობულაძის ნამუშევრები იპყრობენ. აქვეა თეგის შესანიშნავი ბარელიეფები და საბჭოთა სიმბოლიკით დამშვენებული დროშები. რამდენი წევრია თქვენს ორგანიზაციაში? ჩვენ დაახლოებით გაცემული გვაქვს წიგნები 65000 კაცზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ასევე ჩვენ SNG-ს სივრცეში თითქმის ყველა დამოუკიდებელ სახელმწიფოში გვაქვს მეტნაკლებად დიდი თუ პატარა ორგანიზაციები. Да, себе ჩვენ შემოგვეხმაურა კორეა, ჩინეთი, იტალია, იაპონიაში ყავს თანამოაზრები და არიან ქვეყნები სხვადასხვა დაინტერესებით, ალბანეთი მაგალითად, რომელიც თანაც გვაქვს ჩვენ კონტაქტები მიწერმა. რა მიზანი გაქვთ? Ну, საზოგადოების მიზანი ძირითადად განისაზღვრება, რომ შევისწავლოთ სტალინის ფენომენი, ცხოვრების შუქ ჩრდილები. საერთაშორისო საზოგადოება სტალინის პრეზიდიუმმა მიიღო დადგენილება, რომ სტალინის პიროვნების ღირსების დასაცავად და მისი ხსოვნის აღსანიშნავად შემოგვეღო სტალინის ხსოვნის მედალი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მიგვეახლოვებია ის სტალინური პრემიის ლაურეატის ნიშნისათვის და შეგვექმნა მისგან ესეთი მოდელი. ამაზე იმუშავეს არქიტექტორებმა, მხატვრებმა და შევქმნით ეს მედალი, რომელსაც აწერია სტალინის ხსოვნის მედალი და მეცნიერებაში, მის გამოკვლევებში, მის ფენომენის შესწავლაში დამსახურებული დამსახურებისათვის. რამდენი კაცია დაჯილდოვებული? ჯერჯერობით სამი კაცია დაჯილდოვებული, მათ შორის ერთ-ერთი მე. Ჩვენ არ ვართ მაგალითად მიმართული იქეთკენ, რომ აუცილებლად ჩვენ შთავნერგოთ საზოგადოებას, რომ სტალინი ეს ღმერთი იყო, სტალინი თქვა მითიური რაღაც ლეგენდა იყო ან სხვა. უბრალოდ ჩვენ ვსწავლობთ სტალინის ცხოვრების შუქ ჩრდილებს, უფრო მეტ პოპულარიზაციას უკეთებთ, რა თქმა უნდა, მის დადებით მხარეებს, მაგრამ ასმის ნაკლოვანებას ვტოვებთ პასუხის გაუცემლად და მაგასაც უკეთებთ კომენტარს, როგორც შეგვიძლია ჩვენ მეცნიერული დასაბუთებებით. ბატონი გრიგოლი გვიყვება, რომ სტალინს ეს ჩემოდანიც ეკუთვნოდა. მასში იგი სამუშაო ხელსაწყოებს ინახავდა, მაგალითად ჩაქუჩს, ხერხს და სხვა რამეებს. ერთხელ იგი დასასვენებლად ბორჯომში ჩამოსულა. შემოსვლისთანავე თანაშემწისთვის უთხოვია მისთვის ჩაქუჩი და ლურსვანი მოედანი. მერე თვითონ კედელზე მიუჭედებია და ქურთუკი დაუკიდია. შემდეგ მაგიდისკენ მობრუნებულა იქაც ლურსმანი მიუჭედებია და ქუდი ჩამოუკიდია. ბატონი გრიგოლი განსაკუთრებით ამ ჩიბუხით ამაყობს. ამბობს, რომ იგი სტალინს ეკუთვნოდა და ბელადმა თავისი წარწერით ლეგენდარულ გენერალს სემიონ ბუდიონის აჩუქა. მუზეუმის მფლობელი ასევე ამტკიცებს, რომ სტალინი კრემლში ამ ტელეფონით სარგებლობდა. მეზობლები, რას იძახიან? სხვადასხვა ყველა ერთნაირად არ არის მიმართული სტალინის პიროვნებისადმი, მაგრამ მიუხედავად ამისა, არასოდეს ფიგურის მიმართ თუ ამ ბაღის მიმართ, რომელსაც სტალინის სახელი ჰქვია, რომ ვინმეს რამე თავისი უარყოფით დამოკიდებულება გამოეხატა, ასეთი პრეცედენტი ჯერ არ ყოფილა. და იმის იგი ბევრი, რომ მე ხშირად ვტოვებ მეზობლებისა და აქ ახლო მდებარე მოსახლეობის თხოვნით კარებს ღიას და ვტოვებ ადამიანს, რომელიც გაუყვება და აუხსნის იმ ნივთების მნიშვნელობას და მოდის და ძალიან ბევრი სხვათა შორის და ეცნობია სტალინის ცხოვრებას და შემოქმედებას. Я не могу решать исход войны и думаю об Японии. Через три месяца
после разгрома Гитлера, а это я вам сказал еще в Тегеране, можете рассчитывать на помощь советских вооруженных сил против Японии. Через три. Вы думаете? Я повторяю. Через три. Договорились. Опять условно. Теперь безусловно. Легендарული მხატვრული киноэпопея Берлинის დაცემა ცნობილმა ქართველმა რეჟისორმა მიხეილ ჭიაურელმა 1949 წელს პეტრე პავლენკოს სცენარის მიხედვით გადაიღო. მუსიკა კომპოზიტორ დიმიტრი შესტაკოვიჩს ეკუთვნის. სტალინის როლს საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი მიხეილ გელოვანი ასახიერებს. ტანკოვი არმია რიბალკა ილილუშენკა на ცელენდორ. Как было договорено вставки? Эс орсериани сурати мтлианат кремлис метвалқуреобис квеш икнебода. Иги меоре мсофлио самамоло омзе могвитхробс да сабчота меоврэбис гмиру брдзолэбс асахавс. Сталинис сикудэлис шемдэг фильми экранэбидан моихсна. Сталинис культи иго чвен сахши. Ме ар виджах чем таобазе, имтос Сталини ро могра. Чем таобаса ме пират мегона ро чавамзе ар амовада ро цаведи сталинის ძექთან დავდექი სანაპიროზე დედაჩება ვერ ჩამოხსდა ორი დღე ღად დღე და ყამე იქვიდე კიდე მაგრამ იცი როგორ იყო ჩვენ სახში აი იყო ორი პოლუსი мамаჩემი ტვინ შესმული სტალინისტი დედაჩემი ანტიპარტიული აფისაჯეროდა და მაგრამ რა თქმა უნდა машин უფრო სტალინის კულტი ჭარბობდა და შეობდა და мамаს სიყვარული და ამბობდა რომ ესეთი კაცი არ არსებობს არ დაბადებულა. ეს სხვათაშორის თვითონ სტალინმა აჩუქა მამას. უკვე ისეთი დააქცეული და ისე დამეკარგა ეს ვარ კინა ამ გავგიჟე და ამას წინათ ერთი თვის წინ ვიპოვე. როდის გადაღებული? ეს კარგა დიდი ხნის წინ არის გადაღებული. კარგა დიდი ხნის წინ. ეს არის სადღაც 40 აი 40 წლებია. არის კიდე გადაღების მომენტები აი პაზენია ბერლინასთან. ბავშვი ვიყავი. მახსოვს რომ ფილმის გადაღება რო დაიწყო წავედით სტალინგრადში, ახლა ვოლგოგრადი, სტალინგრადში. სადაც არც ერთი სახლი არ იყო. და ცხოვრობდით გემზე, სუდანგრეული იყო ყველაფერი. იქ დაიწყო ეს გადაღება. თუ რა მახსოვს, აფერე არ მახსოვს, მახსოვს რომ мама ძალიან აღსნებული იყო, ძალიან ღელავდა, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეს, ცოცხალი სტალინის დროს იღებ ფილმს სტალინზე. მაგრამ უნდა გითხრა, რომ ეტყობა თვითონ სტალინს იმდენად მოსწონდა ეს იდეა და ისე უნდოდა რომ ფილმი გამოსულიყო რომ თვითონ მაგის პატრონაჟის ქვეშ მიდიოდა ფილმი და გადაღებულ მასალას უყურებდა არა ფილმს არამედ მასალასაც უყურებდა რაღაც ძალიან მოსწონდა გელოვანი ძალიან გელოვანი ცოტა გალამაზა რა თქმა უნდა მამამ სტალინ ცხოვრებაში გელოვანის სახე და როგორ ეჭირა თავი, როგორ სტადიონზე როგორ თამაშობდა, ძალიან მოწონდა. ძალიან სარისკო იყო ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც იტყვიან, გაიარა. ნასტრიე ბრიტვი. ფილმი იყო ომზე, ფილმი იყო ბერლინის აღებაზე. მიდიოდა ფონად ესეთი სიყვარულის თემა. მაგრამ მაინც იყო სტალინზე. ესე იგი იმის ჭერმეტყველობაზე და იმის გენიაზე როგორ მოიგო ომი და რო ნახა ფილმი мама უკანიშდა ეს წინიშდა ესე მოუყურებდა რა ეკრანს არამედ ამის რეაქციას და ისე დაძაბული უყურებდა ეს და იქ არის ბოლო სცენა როცა სტალინი ჩაფრინდება ბერლინში ეს ცხოვრებაში არ მომხდა რა მაგრამ და мама შეხედა რომ დაიძაბა ეს გადაიწია მამა შეხედა და დაინახა რომ ცრემლი ჩამოვიდა ეცი ცრემლი ჩამოვიდა და აი გრძნო მამამ რომ ესე იგი მიაღწია მიზანს რომ მოეწონა და დამთავრდა თქმე ერთი ორი წუთ ესე თავჩაგუნული იყო მე რეაცია თავი გამოიძახა მამა და უცხრა ბიჭო როგორ გამოიცანიო რომ
ამის გაკეთებას ვაპირებდიო და არ მივიდაო. იმედად მოეწონა, ესე იგი, გესმის ის აზრი, რომ ის როგორ გამოიცანი, რომ ვაპირებდი ამის გაკეთებას. მამამ უთხრა, რა თქმა უნდა, გამოვიცანი ბატონო იოსებ. სოსოს ეძახდა სხვათში, სოსო და წიგნიც გვაქცი ამას საჩუქა. ახლო ურთიერთობა ჰქონდა, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ სტალინი ძალიან გულჩაკეტილი პიროვნება იყო, მასთან ურთიერთობა თითქმის არავინს არ ჰქონდა. მას არ ყავდა მეგობარი, რომ იტყვიან ესე მეგობარი და მამასთან ალბათ ვადვილდებოდა, იმიტომ რომ მამა ძალიან გულღია იყო, ძალიან კარგი თამადა, ჭერმეტყველი, იუმორით სავსე, გიტარაზე უკრავდა შესანიშნავად მღეროდა და შიგადაშიგ უცებ გაისმოდა ხოლმე ზარი. ეს ხდებოდა სადღაც თვეში ერთხელ, ორ თვეში ერთხელ და ურეკავდა, რომ იქნება და ეს გამიწიო თამადობა, სტუმრები მყავს. იქ უარს ეტყოდი თუ რა? რა თქმა უნდა, გაფრენილი იყო. გაფრინდებოდა მოსკოვში, მოსკოვიდან ურეკა. არა, არა, მოსკოვში ცხოვრობდა მაგ დროს. მაგ დროს მოსკოვში ცხოვრობდა მამა. მანამდე გადაიყო ფიცი. მე გადაიყო 19-ში, მე პაძინი ბერლინი, ისე რომ ეს პერიოდი თითქმის მოსკოვში იყო. იქ ურეკავდა და რა თქმა უნდა, იმ წუთში, ხუთ წუთში გაჩნდებოდა მანქანა და მიყავდათ მამა. და მოხდა რა. ერთ როცა ეს ფილმი ნახა, ესე ბერლინის დაცემა. უცებ უთხრა, რომ გამაცანიო ერთი ეს გელოვანი, გამაცანი. და გელოვანი, მიშა გელოვანი ცხოვრებაში აბსოლუტურად არ გავდა სტალინს. აბსოლუტურად, ესე იგი, ისეთი იდეალური კრემი ჰქონდა გაკეთებული. პლასტიკური ცხვირიც ჰქონდა ცოტა მატებული და ეს. და მანამდე, მამა რამდენჯერმე, მამამ გააშაღირა მიშა გელოვანი, რომ ჩკაჩკარ მოემზადე ბიჭო, სტალმა გამოგიძახა და უნდა წაგიყვანო გაგაცნო. Ну, ეს მოემზადებოდა გიჟივით იყო რაღაცა სტაიკ პერიოდში, აი სწორედ აი ამის პერიოდში და მოემზადებოდა გამოვიდა მამა წაიყვანა სადღაც რესტორანში იქნებოდა. კიდე ეს რამდენჯერმე და უცებ, ესე იგი, ეს რომ მოხდა და მართლა რომ გამოიძახა, ხო იცი, მგელი-მგელიო რომ იძახე და რაღაც აიჯერა. ამან არ დაიჯერა. ჩაიცო ამ სტალინის კიტელი და ის როლში რო ქონდა და გამოუარა ამ დროს. მამა წაიყვანეს პირდაპირ სტუდიაში, იყო სტუდიიდან, ამას პასკრებიშოვის მანქანა გამოუარა გელოვანს. მივიდა კრემლში. და წაიყვანა კრემლში არა, აგარაკზე. და უკვე გზაში გრძნო გელოვანმა, რომ ეს მართალი, რომ მართლა იქ მიდის და გაგიშდა, იცი რომ ეს აცვია ამის ტანსაცმელიას. რომ მივიდნენ, შევიდნენ, ერთი დიდი ოთახი ჰქონდა და მაგი და გაშლილი სტალინი ჯერ არ იყო გამოსული. დაიძაბა ისე და ამდროს გამოვიდა სტალინი და რო გამოვიდა და დაინახა, რომ ამას ეს ტანსაცმელი ეთქობა, ძალიან არის სიამოვნა. არის სიამოვნა, რაღაც ამოვიდა, ჩამოართვა ხელი. აი ისე მე უფრო მიხდება ჩემი დასაცმელი ვიდრე. ხრუშოვის მერე აი ამ ფილმზე რა შეიძლება ეთქვა? ხრუშოვი რომ მოვიდა და კულტლიჩნესი გამოცხადა და მამა გადაასახლეს ელემენტარულად სვერდლოვსკში, გადასახლებაში იყო მამა. რა თქმა უნდა, ერთი სამი წელი მე ჩამოვიდა საქართველოში, საქართველოში რო ჩამოვიდა მაშინ ხატრულ კინემატოგრაფში არ მიუშვეს ჯერ. წავიდა მულტიპლიკაციაში, ახლა შეიძლება რომ მამა შესანიშნავად ხატავდა მულტიპლიკაციაში, მაგრამ იქაც ვერ მოახერხა, რომ ამ თემას აცდენოდა და იქაც გადაიღო ფილმი სტალინზე, როგორ მარხავდნენ თაგვები კატას. ალეგორიული. ანუ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ალეგორია ხო იმას ნიშნავდა, რომ ყველანი თაგვები ხართო, კატა დამარხეთ და ეხლა გინდათ. ესე იგი სვერდლოვსკიდან მიუხედავად იმისა, რომ ეს დასაჯეს და ეს პირიქით უფრო უფრო შეყვარებული. მე და ჩემი ძმა ხუმრობდით, რომ მოითხო სტალინმა ჩვენი თავები, პაატასავით. ისე მოგწვის და გაუგზავნეს. გელოვანის ბედი როგორი იყო? გელოვანის ბედი არა, გელოვანის ბედი იყო იმაში ცუდი, რომ ხა სტალინის როლის შემდეგ მას აღარ შეედო, თუმცა ის ახასიათებს მსახიობი იყო და
Агар миушвес схваролебис сатамашот. Агар миушвес. Эха фильмис премиереби сат шедга рогоре. Ну фильма ძალიან დიდი ბუმი ჩაიარა მასში ძალიან. Там სოფლიოში იყო მაგის პრემიერები, რა ვიცი, თელ სოფლიოში ყველგან იყო. Да, моцонеба ძალიან დიდი პრემიები და რა ვიცი, ვენეციაშიც მიიღო, საფრანგეთშიც მიიღო, თვითონ გერმანიაშიც იყო რაღაც ამდროს რაღაც ქალაქში ისა და იქ მიიღო. ძალიან ბევრი ჩეხოსლოვაკიაში ბევრი პრემია მიიღო. Მე უკვე აღარ ვიძახე თვითონ სტალინურ პრემიას, მაგრამ мама არის ხუთგზის სტალინური პრემიის ლაურეატი. ხუთგზის ლენინის ორდენის კავალერი და ორდენები აქვს იმდენი მიღებული სხვადასხვა ქვეყნის ორდენები ულამაზესი და მახსოვს მამას ერთხელ გაიკეთა ერთხელ თავის სიცოცხლეში გაიკეთა ყველაფერი დაიკიდა და ჩამოვიდა მოღუნული გამოვიდა ესეთი სიმძიმე იყო ეს ორდენები ჭიაურელების კარმიდამოში ბელადის კიდევ ერთი საჩუქარი ინახება წინათე სავარძელი კრემლში სტალინის სამუშაო ოთახში იდგა. ახლა კი მას როგორც რეკვიზიტს ერთი მსახიობის თეატრში იყენებენ, რომელიც 1987 წელს აქვე ამ სახლში დაარსდა. სპექტაკლს აისბერგი სახელად სტალინი სოფიკო ჭიაურელის მეუღლე, ცნობილი მსახიობი და კომენტატორი კოტე მახარაძე უძღვება. Не арал სტალინის, არც ყოფილვარ არას, მის სიცოცხლის დროს. Ар ყოფილა როცა ღმერთთან აქცია ხალხმა და ლოცულობდნენ ამ სიტყვის ფიზიკური გაგებით მართლა ლოცულობდნენ მაგრამ მე არ მინდა სასაცილო კაცად გამოვწდე და რა ხან სხვები ამბობენ და ყველა ასე ფიქრობს რა ცნობასაც მიაწვდი და როგორ მასალებსაც მიაწვდი ეს ერთი და მეორე არის ცნობილი ბრაზო ადამიანებს ძალიან ეადვილება ცუდის თქმა და ძალიან უჭირთ კარგის თქმა აქ აი ამ პატარა სცენაზე აქ მაყურებელი ის ხოლმე და იქ ას კაცამდე ეტევა დაახლოებით მთელ სპექტაკლს ყიდულობენ და რაიონებიდან ჩამოდიან სტალინზე სპექტაკლის თანახავად და რამდენი ზარია ჩემთან და რამდენი წერილი და მადლობის გრძნობით და ის ეს სათვალავი არა ისეთ მე ხლა გორი ჩამოვიდა ერთხელ სამი დიდი ავტობუსით აქ და ჩვენ გაჩვენეთ სპექტაკლი და ცხადია ვაჩვენეთ აი ესე ვიწყებ სპექტაკლს რომ იშვიათად ყოფილვარ ჩვენ სიცოცხლეში ასე დღეში გოლგოთაზე ვდგევარ ვინაიდან მე არ მინდა ანიქით გადავიხარო ანაქით მე არ მინდა თქვენ გაწყენოთ იმდენ რომ თქვენ დამტოქთავ თქვენ თუ გაწყენეთ ესე და ანუ ხოლოდ სიმართლე ხოლოდ სიმართლე დოკუმენტი შემოწმებული ხომ ცნობილია პირველი ქალაქი რომელიც ჩვენებმა განთავისუფლეს ჩვენებმა საბჭოთა კავშირმა იყო იელნა ტელეფონით ხელში იდგა ჟუკოვი როდის ეთქოდა ის აგონი. პატარა სოფელი იყო, პატარა ქალაქი. მე პატარა. იქ კაც ვერ გამედა უამისოდ შეტევის დაწყება. და მე მარტივი რა დაიკითხეთ თვითონ რაკასოვსკი, ჟუკოვი, კონირვი, შტემენკოვი, მასთან იბრძოდა. და როგორი სარდალი იყო და რა. მე ვეუბნები ხოლმე ჩემუნანა მაყურებელს. რომელი ხარ თუ მოვხარი აქ ის მამაკაც მე გაძლევთ ერთი თვის ვადას. თქვენ ეზოში ჩადით და პირველი კაცი გახდით თქვენ ეზოში თქო. მე მეუბნები გაძლევთ ნახევარი წლის ვადას თქვენ ქუჩაზე გახდით პირველი კაცი. მე გაძლევთ 5 წლის ვადას რომ გახდით პირველი კაცი თქვენს galaxy-ში. და მე გახდით გაძლევთ სიკვდილამდე დროს რომ იცოცხლოთ, ფული არ გქონდეთ, იყოთ უცხო ერის წარმომადგენელი და გახდეთ პირველი კაცი. სროლით დაიწყო არა გახდა ის ის კაცი რომელიც განაგებდა და დაიჭაბუკმა ბიჭმა რომელიც გატაცებული იყო რუსთაველიც სუფთავი კლირიზმით ავთანდილი და ტარიელი რომ დაეძებენ ამ ნესტას და კი ხუთოსანი იყო ყველგან და ბევრი არის ისოც 97 წელს გამოვიდა წიგნი ქართული ზეპირის სიტყვიერების საუკეთესო ნიმუშები მთელი ქართული ლიტერატურის ისტორიის განძილზე და იქ შეტანილია 15 წლის სოსელოს რა აი გაიტაცა ამ სიახლე მე რა კიმწუთას ციხეში მოხვდა ქუთაისის ციხეში ხა მეორე ეძებს ამას მის ბუნებაში მის ხაზში ყოველთვის ჩვენ ქართველებს ყნარ შეგვიძლია ვიცხოვროთ ჩვენ გავზარდეთ პოეტი ლირიკოსი მეოცნებე რომანტიკოსი წავიდნენ და გახადეს ის რაც გახდა
ცხადია ის სისხლი მეც მეტად ბევრია. Вкат ერთი კაცის ბევრია ცხადი. Მაგრამ თელი სისხლი ამას არ უნდა დაბრალდეს. Თორე ასე გამოდით ჟუკოვი ვინ აიღო? ჟუკოვმა აიღო ბერლინი. Აი იმის გეგმა იყო იმის უსტალინო ტრაგეგმას მიიღებდა. Კარგი იყო ზე. Ა მე ეს ახლა რო დადგება, მაგრამ ბევრი სისხლი დაიყვარა ბერლინის დაღება. Ა სტალინის ბრალი იყო. Თუ კი იმის გეგმით გაკეთდა ამის ბრალი რატო იყო? Ну, я раз вам договорил бралдебеби, что-то не рамцкис, если там тел софлио შეიძლება გადავძახო აქედან. Кретин Хрущёвс რო აყვენ. Винმე წყვიან სეთქვა, შოსტრეტელ დიდ მოღვაწესო, აი ესე იყო და კი იდიოტს რო აყევით და რაც კითხვა, იმან რუკა არიწოდაო, ეს არიწოდა ეს. Значит, это Черчилль амбос რო ამ კაცზე სწორებამ იხსნა სოფლიო მაშინ. ჩვენ მომზადებდით 6 თვე პროექტზე გადასვლისის და რომ მოახსენეთ და უთხარით 2 წუთში დაიწყო ანალიზი და ჩვენზე მეტი თქვა და ჩვენზე უფრო შორსა. ეს იმათი სიტყვებია. მე ერთ სიტყვას ნანა გებიცები არ ამბობ ჩემსას. ოხრა კარგი იყო, ოხრა როგორ გეკეთებ? ზუსტად თქვენ სპექტაკლში ყლელობა, დაშა, კი, ეს კომუნისტებს მაშინ წესდებაში უწერია. Цители террори, театр террори, самое официалурат, это Амангер Моигона. Ромео да Джульеттас биография. Сами წლის იყო ეს ბაქოში ზღვიდან გადაარჩინა სტალინმა. Иг დაიბადა ნაცი. Ეს იქ მუშაობდა. ხო და ზღვაზე გავიდა და ხედავს ეს ქალი ვიღაც ფრანკთან არში ყოფს. აი ეს პატარა ბავშვი უპატრონო დარბის და მიიღედა, მოიღედა და ხედავს რომ წყალში არჩი ცნობს ვინ არის. რომ ბროსილს ამ ატატებული გამოიყვანა აქეთ და მე ხა სახში რომ მოყვანე მან მადლობა უთხრა დედა მთელი პლაჟი გაზეთში დაწერეს ვიღაც ქართველი ჯელი დაჟე უწოდა სწორედ ეს იყო ხო და რომ გადაარჩინა და ის და ეხლა ის პატარა გოგო მთელი სიცოცხლე ფიქრობს იმ პრინცზე იმ უფლისწულზე რომელმაც ის სიკვდილს გადაარჩინა და 16 წლის იყო როცა მამამ მოიყვანა ეს უფლისწული სახში ალელუია ბაბაში ამათთან ცხოვრობდა მე ჩვენი რომეო ასე ვთქვათ 38 წლის არის. ო, ტაკანი ბაჟენილის. იცით თქვენ ახლა რამი წერილები აქვს ძალის და ნაძალებობა. ის არის მკაცრი და უხეში, ეს არის როგორ წერს იცით? მაე ტაჩკა. Как хочу я сейчас тебя много-много кепка-кепка целовать. А ესეთი კაცი იყო ოჯახშიც. Ორი ატამი გამოუგზავნა სოჩიდან. ეს იმ ხის ატამიაო მე და შე რო დავრკეთო. და იმისგან ერთ სამე დარაგო იოსი ფარუწერი არსად. იოსი. ნაჯა ალელუია. თავი მოიკლა 32 წლის 8 ნოემბერს. და 7 ნოემბერს პარადის დროს 15-ე გადავშინა სამეცხილასი. ქვედათ იმაზე იდგა მავზოლეუმი იქი არისო სადაც და ხრუშოვი და ნაძა იდგნენ ერთმანეთის გვერდით და აი ამათი დიალოგია იმასაც აქ ჩაწერილი და ამასაც რომ ნახეთ რა აწვია სტანზია მე მისი შვილი სვეტლანა დაწერს რომ მამას მამასთან გაყრა უნდა დედას ხო და აქ დგას დღეს ხვალ თავს მოიკლავს ეს კალი და იძახის რომ თხოვეთ ფილა ჩაეცვაო და ნოემბერია საქართველოს ხუნ უგონია მაგას აცივდება დღეს ნახეთ ერთი პერანგი აცვიაო და რამე რომ მოვიდეს ხო გაგვიზდებია ამასაც ხრუშო აი 37 რა ამბობ და რა არსებობს დოკუმენტები რომ აი ტუხაჩევსკის დაპირდები ტროცკისთან კონდათ კავშირი და იქიდან იღებდნენ დირექტივებს რომ 9 ტერორი დაუნიშნეს ეს რა არის ეს დაგულაობდა გონია და პირიქით აშო სეკუნდო მოშნავს მე თაჟიბა დამ ხალხს უნდა დაივიწყოს გიპნოტური ძალა, აი ხარიზმა დაგნაზება მე. რომელიც კონდა ამ კაცს. შევიდა ორი ტერორისტი, მოახერხეს იგი და ვერც ერთმა ვერ ესწოლა. ფლიოში იყო რაღაც ასტროლოგიური აუცილებლობა, რომ დაწებულიყო ახალი რწმენა. გლობალური პროცესი იყო. ნიჩემ გამოაცხადა, რომ ღმერთი მოკვდა. საჭირო იყო ახალი ღმერთი.
ничем шекна сапузлеби амис. Ахал хмертат зекаци წარმოშვა და ამიტომ ჰიტლერმა ზარათუსტრაზე პირად იწოდა და თვითონ ჰქონდა მას იმის პრეტენზია რომ ყოფილიყო ასეთი ზეკაცი. ასეთი ზეკაცი გაჩნდა საქართველოში. საქართველოს შვაგულში წარმოიშვა ეს იყო სტალინი. ასეთივე პოლიტიკური ლიდერები გაჩნდნენ ამერიკაში, გაჩნდნენ ინგლისში, გაჩნდნენ მთელ მსოფლიოში. გადახედეთ მსოფლიოს დღეს პოლიტიკური ლიდერი ძლიერი მე არ ვადარებ ცუდი და კარგი, მსოფლიოს არ ახავს. მაშინ ჩამოთვალეთ, რამდენი იყვნენ ისინი. სტალინი, ჩერჩილი, რუზველტი, ჰიტლერი, დეგოლი, კიდევ შეფასებას არ ვიძლევი, ფრანკო და სხვა და სხვა და სხვა, მუსოლინი არ მითქვამს, დუჩე გაუნათლებელი იყო. დიახ, დღეს არ აქვს ასეთ პოლიტიკური ლიდერები. მეტიც ხანდახარ ვფიქრობ, იცით, ერთ პოლიტიკური ლიდერი რო წარმოიშვას, ალბათ ის ვერ გაშლის თავის ფრთებს, იმიტომ რომ სხვა პოლიტიკური ლიდერი არ არის. 21 საუკუნე მოვიდა საშინელი ურწმუნეობით. საჭიროა მისი შეცვლა. კომპიუტერმა შეცვალოს ის, გენომის ხედვამ შეცვალოს, შეცვალოს მეცნიერულმა კვლევებმა ვერ შეცვლის. პირიქით, თვითონ ის ბუნება დაგჭირს შენ. იმიტომ რომ დღეს თუ გენომის საშუალებით მიიღებ ჰიტლერს, მიიღებ სტალინს, მიიღებ კარ კომპოზიტორს და ისჯები შენ. ისტორიულ ჭრილში როცა ვხედავთ 21 საუკუნეს რა ეშველება არის.